კარგი, დავიწყოთ მაშინ. მოგესალმებით, გაგეცნობით პირველ რიგში, მე ვარ თამარ პატარაია. და ჩვენ დღევანდელი შეხვედრის მიზანი არის გაგაცნოთ და გაჩვენოთ მშენებლობის პროცესები, როგორ აღირიცხება ბალანში, რა ბენეფიტების მოცემა შეუძლია ამ კუთხით პროგრამას და როგორ გაგიმარტივებთ მუშაობის პროცესს. ფუნქციონალი საკმაოდ მოცულობითია და ბევრ საკითხს ფარავს. და საკურველია ერთი შეხვედრა არ იყოფა ყველა ძირითადი საკითხის გავლას. მაგრამ შევეცდები მაინც მიმოვიხილო ის თემები, რაც თითქოს ყველა სამშენებლო კომპანიას ჭირდება და საერთო აქვს. ამით ხმა ხო ისმის, ნამდვილად იქნებ ჩატში მოგწეროთ. თამარის ხმა ხომ ისმის? მადლობა. გაგძლე ალბათ მოგწერეთ. ხო, სანამ პრეზენტაციაზე გადავიდოდი, აქვე გეტყვით, თუ ვებინარის მსვლელობის დროს გაგიჩნდებათ კითხვები, შეგიძლია ჩატში მოგწეროთ და პრეზენტაციის შემდგომ უკვე გადავალთ კითხვა-პასუხის რეჟიმზე. კარგით, მოდით ახლა გადავიდეთ უშუალოდ პროგრამის პრეზენტირებაზე. ერთ-ერთი სპეციფიური, რაც სამშენებლო კომპანიებს და სამშენებლო პროცესებს აღრიცხვას ახასიათებს, არის პროექტები და პროექტების ჭრილში აღრიცხვიანობა, რაც გულისხმობს პროექტის ჭრილში თქვა გეგმური ხარჯების განსაზღვრას, წარმოების ხარჯების პროცესების აღრიცხვას, ხარჯსაღრიცხვას პროექტის და გეგმაფაქტიური ანალიზის შესრულებას და გეგმაფაქტიური ანალიზის შესრულებას, ესე ვთქვათ, რომ აკონტროლოთ ამ პროექტების ჭრილში. ბალანსში შეგვაქვს ესეთ შემოსავალ ხარჯების ანალიტიკა, გვაქვს ესეთი ფუნქციონალი, სადაც შესაძლებელია ამ პროექტების დამატება და შემოსავალ ხარჯების ანალიტიკით შესაძლებელია განხორციელდეს შემოსავლების და ხარჯების აღრიცხვა პროექტების ჭრილში. პროექტი არის შემოსავალ ხარჯების ანალიტიკის დამატებითი, ესე ვთქვათ, ელემენტი. შესაძლებელია ქონდეს ერთი მსხვილი პროექტი, მაგალითად, როგორც მე მაქვს აქ ნაჩვენები, ბინების კომპლექსი მუხათწყაროში და ეს პროექტი ჩაშლილი იყოს რამდენიმე ქვეპროექტად, მაგალითად, A ბლოკი, B ბლოკი. და კიდევ ეს ამ პროექტებს ჰქონდეთ კიდევ უფრო პატარა პროექტები, მაგალითად მწვანე კარკასი, შავი კარკასი, თეთრი კარკასი და ესე შემდგომ. პროექტი თითოეულ პროექტში შედგება გარკვეული მასალებისგან, სამუშაოებისგან, მომსახურებისგან. პროექტის რეალიზებისთვის საჭიროა პროდუქტის გამოშვება. ეხლა რა არის პროდუქტი? პროდუქტი პროგრამაში არის იგივე ნომენკლატურა. ჩვენ გვაქვს ესეთ ნომენკლატურის ჯგუფები. თითოეული სამუშაო ან მომსახურება ან მასალა შეგვიძლია დავაჯგუფოთ გარკვეული ნიშნით. შესაძლებელია შეიქმნას ჯგუფები, ქვეჯგუფები, აი როგორც აგვაქვს, მაგალითად სარემონტო სამუშაოები, ელექტროობა, სამშენებლო სამუშაოები და ასე შემდგომ. მაგალითად სამშენებლო სამუშაოებს აქვს კიდევ ქვეჯგუფები, მიწის სამუშაოები, რკინა-ბეტონის კარკასი და ასე შემდგომ. თითოეულ ჯგუფში გაერთიანებულია რაღაც კონკრეტული სამუშაო, მაგალითად გავხსნათ ერთ-ერთი ნომენკლატურის ბარათი, ეს არის უკვე მონოლითური საძირკვლის ნაშვერები. ამ კონკრეტულ პროდუქტს, რომელიც არის ჩემი საკუთარი წარმოების პროდუქტი, დაღრიცხვის პარამეტრებში ვუთითებ ამას, რომ საკუთარი წარმოების პროდუქტია, რათა შემდგომ შეძლო უკვე სპეციფიკაციების დამატება. ეხლა სპეციფიკაცია რა არის? სპეციფიკაცია არის ის კომპონენტები, რისგანაც ჩემი არ წარმოებული პროდუქტი შედგება. აქვს ესეთი სპეციფიკაციების ჩანართი. ერთ პროდუქტს შესაძლებელია ქონდეს რამდენიმე სპეციფიკაცია, შეიძლება იყოს სპეციფიკაცია დამატებული პროექტის ჭრილში, შესაძლებელია სპეციფიკაციის არჩევა უშუალოდ პროექტის შიგნითაც. ეხლა გავხსნე თვითონ ძირითად სპეციფიკაციას, რაც გვაქვს ამ კონკრეტული პროდუქტისთვის დამატებული. მიღებული პროდუქტის ნომენკლატურის ველში ივსება ინფორმაცია შესული, თუ რა ნომენკლატურა მიიღება ამ სპეციფიკაციებისგან. ივსება ასევე ეთითება რაოდენობა, მითითებული რა რაოდენობის პროდუქტი მიიღება ამ სპეციფიკაციებიდან და ღირებულება, რომელიც უკვე ანგარიშდება სპეციფიკაციების ცხრილში მითითებული განფასების მიხედვით. სპეციფიკაციის ცხრილში თქვენ ხედავთ ესეთ სტრიქონის ტიპებს, ეს შეიძლება იყოს ხელფასი, სხვა ხარჯი, მასალა და ეს ტრიქონის ტიპები მეორე უკვე გათვალისწინებულია პროექტის ხარჯს აღრიცხვაში, რომელსაც გავაფორმირებთ, რა თქმა უნდა, მოგვიანებით და გაჩვენებთ. თითოეულ ტრიქონს, ესე ვთქვა, აქვს თავისი ნომენკლატურა, რომელიც წინასწარ გვექნება დამატებული და შეგვიძლია არსებული ნომენკლატურებიდან შევარჩიოთ. მითითებულია ერთეულის რაოდენობა, ერთეულის ღირებულება წარმოების ანგარიში. თქვენ ხედავთ აქ ასევე ხელფასის ტრიქონის გასწვრივ არის საპენსიო განაკვეთის გათვალისწინება, რაც გულისხმობს იმას, რომ თუ ამ ალამს გავააქტიურებ, შესაბამისად ხელფასის
დაანგარიშება მოხდება საპენსიოს გათვალისწინებით. ანუ საპენსიო დანამატი და ხელფასის ხარჯი პროექტის ჭრილში გაიზრდება 2%-ით. რაც შეეხება სხვა ხარჯებს, ანუ ესენიც მაგალითად მასალა, ხელფასი, შეიძლება იყოს არაკნიშნობა, დამატებით რაიმე შესყიდული ტიპის მომსახურება და ერთეულის ღირებულება შეგვიძლია წამოვიღოთ პირდაპირ ნომენკლატურის ბარათებიდან, ანუ ხელით არ გავუწეროთ. აქ არის ესეთი ღილაკი, ერთეულის ღირებულების შევსება. და თუ ამ ბარათებზე გვაწერილი გვექნება ფასები წინასწარ, ავტომატურად წამოიღებს პროგრამა. Ну, масале შემთხვევაში ფასი იქნება გათვალისწინებული, ხელფასის და სხვა ხარჯის შემთხვევაში უკვე ტარიფი. აი, გაჩვენებთ ახლა რაზეც საუბრობ. აი, აქ გვაქვს მაგალითად ხელფასის შემთხვევაში გაწერილი ტარიფი 116 ლარი რაღაც გარკვეული ტონა სამუშაო შესრულებაზე. ანუ ეს ახლა რასაც ხედავთ არის კონკრეტ პროექტის კონკრეტული სამუშაოს ხარჯთაღრიცხვა, ხოლო რაც შეეხება უშუალოდ პროექტის ხარჯთაღრიცხვას ეს უკვე დგება მყიდველის შეკვეთის დოკუმენტიდან, რომელიც არის იგივე ფორმა 2. პროგრამაში არის ასეთი მყიდველის შეკვეთა, სადაც უკვე ივსება ინფორმაცია მყიდველის შესახებ, შეიძლება ეს უბრალოდ მყიდველის შეკვეთა არ იყოს და შიდა აღწვის დოკუმენტი იყოს. ეთითება პროექტი, რომელი პროექტისთვის მიჭირდება. პროექტი შეგვიძლია არ უჩვენოთ უკვე წინასწარ დამატებული პროექტებიდან, რაც გვაქვს დამატებული შემოსავალ ხარჯების ანალიტიკაში. Და ცხელურ ნაწილში უკვე ივსება ინფორმაცია იმ მაკომპლექტებლების შესახებ, რომელიც გათვალისწინებულია ამ კონკრეტული პროექტისთვის. ანუ ცხელურ ნაწილში მოცემულია ის სამუშაოები და მასალები, რომელიც უშუალოდ უნდა შესრულდეს ამ მყიდველის შეკვეთის ჭრილში, ასევე ის საწარმოებელი პროდუქტი, რომელიც უნდა გამოუშვათ და დავარეალიზოთ კონკრეტულად ამ პროექტისთვის. აქ ასევე გვაქვს დამატებითი ცვეტები, ესე ვთქვათ, ჯგუფი და სპეციფიკაცია, უფრო მარტივი რო იყოს შევსება, ესე ვთქვათ, თუ ძირითადი სპეციფიკაციები ექნება გაწერილი ნომენკლატურის ბარათებს, პირდაპირ ავტომატურად შეგვიშვებს პროგრამა. აქ ასევე გვაქვს ესეთი ბმული შეკვეთის ხარჯთაღრიცხვა, სადაც უკვე გვიფორმირდება კონკრეტული შეკვეთის ჭრილში რა სამუშაოები, მასალები არის გათვალისწინებული. ეს შეკვეთის ხარჯთაღრიცხვა შეგვიძლია გამოვიტანოთ, ანუ ორიო რეჟიმი შეგვიძლია ჩავურთოთ და გვიჩანდეს თქვა რაოდენობას და ღირებულებას და შეგვიძლია მხოლოდ რაოდენობებით დავინახოთ პროექტის ჭრილში. ამ შემთხვევაში ცხრილის შინაარსში მითითებული მოხდა მთელი შეკვეთის ხარჯთაღრიცხვა და მიჩას სრულად პროექტი თავისი სამუშაოებით და ეს სამუშაოები ჩაშლის სპეციფიკაციებით, შეგვიძლია აღვიჩინოთ ერთი კონკრეტული სამუშაო მაგალითად და მისი ხარჯთაღრიცხვა დავინახოთ. ანუ შეკვეთის ხარჯთაღრიცხვაში ასევე შესაძლებელია ზედნადები ხარჯების გათვალისწინებაც, აი აქ აქვს ზედნადები ხარჯები და ძირითადი საშუალებების ცვეთა. აქ არის ღილაკები, რითაც შეგვიძლია უკვე დავაკორექტიროთ ეს შეკვეთის ხარჯთაღრიცხვა, ესე ვთქვა, შეგვიძლია დავამატოთ რაიმე ტიპის ხარჯი, ხარჯის დამატება და გავყავართ ანგარიშები ეგმაზე, სადაც უკვე მიჩანს ხარჯის კლასის ანგარიშები და მაჯობებელი ანგარიშები. შეგვიძლია დავამატოთ როგორც ხარჯის კლასის ანგარიშები, ესევე მაჯობებელი ანგარიშები. შეკვეთის ხარჯთაღრიცხვაში, ანუ შეკვეთის ხარჯთაღრიცხვის ფორმის დანიშნულება არის პროექტის თვითღირებულების, გეგმიური თვითღირებულების კალკულაცია და ფაქტობრივი ღირებულების გამოტანა. შეკვეთის ხარჯთაღრიცხვის საფუძველზე შემდეგ უკვე გვიგენერირდება პროექტის ხარჯთაღრიცხვა, ესეთი რეპორტი გვაქვს წარმოების მოდულში. აქ გვაქვს ფილტრი პროექტი, შეგვიძლია აღვიჩინოთ ნებისმიერი პროექტი და ამ პროექტის ხარჯთაღრიცხვა დავინახო უკვე მაგალითად ჩაშლილია სამუშაოების მიხედვით, სულ ქვედა დონემდე გვიჩანს ნორმატიული რესურსი, რა იყო გამოყენებული, ხელფასი, მასალა, რაიმე შესყიდული მომსახურება, სამშენებლო მანქანები და სხვა. ბოლო ნაწილში, რა თქმა უნდა, ყოველი სტრიქონის ბოლოს არის ჯამი გამოტანილი შესრულებული სამუშაოების, მომსახურების, მასალის, ხელფასის და ასე შემდეგ. აქაც გვიჩანს ზედნადები, ხარჯები, ქვედა ნაწილში, რეპორტის ქვედა ნაწილში არის გამოტანილი ზედნადები, ხარჯებიც. მე აქ არის უკვე გადანაწილებული ძირითადი საშუალების ცვეთა, როგორც ზედნადები ხარჯი. მყიდველის შეკვეთის გაფორმების შემდგომ, ასე ვთქვათ, ფორმა 2-ის გაფორმების შემდგომ შეგვიძლია უკვე გადავიდეთ დოკუმენტის გამოშვებაზე, ან პროდუქციის გამოშვებაზე. ერთ-ერთი დოკუმენტი რო გავხსნა.
ეს არის უკვე გამოშვების დოკუმენტი, სადაც ეთითება მყიდველის შეკვეთა და ეთითება პროექტი, ანუ მყიდველის შეკვეთის საფუძველზე უკვე შემიძლია გავაკეთო პროდუქციის გამოშვება. ვაწარმო, პროდუქცია ივსება უკვე მყიდველის შეკვეთაში მითითებული სამუშაოებით, ანუ ნომენკლატურებით, სადაც გათვალისწინებულია, რა თქმა უნდა, სპეციფიკაციები, ერთეული რაოდენობა, აგრეთვე სანგარიშები და ესე შემდგომ. მასალების ჩანართში მაქვს სათითაოდ მითითებული ის სამუშაოები, ის მასალები, რაც გამოყენებული იქნება ამ შეკვეთის შესრულებისთვის. ანუ თითოეულ ჩანართში მასალა ხელფასის სხვა ხარჯი მიჩანს პირდაპირი ხარჯები, პროექტში შემავალი პირდაპირი ხარჯები. აქ ასევე ხედავთ თქვენ თანამდები პროდუქტის ჩანართს. აი ეს ჩანართი ივსება იმ შემთხვევაში, თუ წარმოებას ახლავს თან მაგალითად რაიმე ნარჩენი პროდუქტი, რომელიც ან შემოსავალში უნდა აიღოთ, ან უნდა ჩამოწეროთ. თუ ასეთი ნარჩენი თანამდები პროდუქტიც გაქვთ, შესაძლებელია აქ მიუთითოთ ესეც და ეს დოკუმენტი პირდაპირ აკეთებს ავტომატურად ან შემოსავალში აღებას, ან უკვე ჩამოწერას. პროდუქციის გამოშვების შემდგომ შეგვიძლია ასევე ზედნადები ხარჯების გადანაწილება წარმოების, არის რამდენიმე შესაძლო ვარიანტი, მაგალითად მასალის მიხედვით, ხელფასის მიხედვით, რაოდენობის მიხედვით. შეგვიძლია გადავანაწილოთ, როგორც დაგვჭირდება, ანუ რა ლოგიკითაც გვჭირდება ზედნადები ხარჯების გადანაწილება იმ ლოგიკით. ამ შემთხვევაში გადანაწილებული გვაქვს ამ ვირჩევთ ხარჯის ანგარი, სადაც დაგროვილი იქნება უკვე ხანყობრივად ეს ხარჯი. ვირჩევთ გადანაწილების წეს, ნუ ამ შემთხვევაში მითითებულია პროდუქციის რაოდენობის მიხედვით, შეგვიძლია მასალის მიხედვითაც, როგორც გითხარით, ხელფასის მიხედვითაც და უკვე ჩაშლაც არის აქ უკვე ყველა ვარიანტი არის რამდენიმე შესაძლებლობა ხარჯის გადანაწილების. პროდუქციაში უკვე ჩანს ის გამოშვებული პროდუქცია, რაზეც უნდა მოხდეს ამ ხარჯის გადანაწილება და ამ ჩანართში უკვე გვიჩანს განაწილების შედეგი. ვინაიდან რაოდენობის მიხედვით იყო არჩეული გადანაწილების წესი, თანხა შესაბამისად გადამინაწილა. აი აქ არის უკვე პროდუქცია, რაზეც უნდა გადანაწილდეს, ზედნადები ხარჯის დასახელება და უკვე გადანაწილების შედეგი. გამოშვების და ზედნადები ხარჯების განაწილების შემდგომ, ანუ მიგენერდება ასევე რეპორტი, მაგალითად პროექტის ხარჯსაღრიცხვის გეგმა ფაქტიური ანალიზი. აქ განსხვავებით პროექტის ხარჯსაღრიცხვისაგან დამატებით გარდა პროექტისა გვაქვს დამატებით პერიოდის ფილტრიც. ანუ თუ პერიოდის ჭრილში მოფილტრა, უკვე რეპორტი დამიჯარებს გეგმიურ ხარჯს ამ პერიოდზე, ამ პერიოდის ფაქტობრივ შესრულებაზე. აქაც უკვე აი ამ რეპორტშიც გვიჩანს შესრულებული სამუშაოები, თავის ნორმატიული რესურსი, მასალები, ხელფასები და ესე შემდგომ. აქ არის გეგმა, ანუ შეკვეთის ხარჯზე ეს ფორმა ორით რაც იყო გათვალისწინებული, მიჩანს უკვე ამ ჩანართში და ფაქტი რა დამითგა, მიჩანს ამ ჩანართში. ანუ თითოეული ხარჯის ტიპი არის ცალ-ცალკე გამოტანილი რეპორტში, აი ნორმატიული რესურსი ცალკეა, ხელფასი, მასალა და სამშენებლო მანქანები და სხვა. გადახრა უკვე გეგმიდან გვიჩანს აი ბოლოს რეპორტის ბოლოს ეტაპში, ჯამი რა იყო, ჯამური მონაცემი გეგმის, ფაქტი რა დამიდგა და ჯამური გადახრა რა მქონდა. ზედნადები ხარჯების, რა თქმა უნდა, ამ რეპორტშიც გვაქვს ყველა ნაწილში. და ესეც გადანაწილებულია პირდაპირ პროექტზე. საერთო ადმინისტრაციული ხარჯები გვაქვს ამ შემთხვევაში ძირითადი საშუალების ცვეთა. ეს არის პროექტის ხარჯსაღრიცხვის გეგმა ფაქტიური ანალიზი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ესე ვთქვათ, სამშენებლო კომპანიებისთვის. შემდგომ, ანუ როცა უკვე ვაწარმოე, ესე ვთქვათ, შევისყიდე მასალები, დავადგინე სპეციფიკაციები, ფორმა ორი შევადგინე და გამოუშვი პროდუქტი, ასევე ზედნადები ხარჯების გადავანაწილე, უკვე ეს ჩემი მიღებული კორპუსი, ესე ვთქვათ, რაც ავაშენე, მინდა რომ დავყო ბინებად. წარმოების მოძულში გვაქვს ესეთი ფუნქციონალი კომპლექტაცია და დეკომპლექტაცია და ამ საშუალებით უკვე შეგვიძლია მოვახდინოთ ამ კორპუსის დაშლა, ესე ვთქვათ, ბინებად. მითითებულია კონკრეტული პროექტი, რომლის დეკომპლექტაციაც უნდა მოხდეს და ცხრილურ ნაწილში უკვე ჩანს რა ნაწილებად, რა ბინებად დავშალეთ ეს კონკრეტული კორპუსი, ერთეული რა იყო, რაოდენობა რა იყო, ღირებულების წილი და რა თქმა უნდა აღთქმის ანგარიშებიც აქვე გვიჩანს. შემდგომ უკვე ხდება დეკომპლექტაციის შემდგომ შეგვიძლია უკვე რეალიზაციაც გავატაროთ.
გაყიდვებში შეგვიძლია გავაფორმოთ რეალიზაციაც. აი მაგალითად ერთ-ერთი დოკუმენტი რო გავხსნა, აქ უკვე ეთითება მყიდველი, ვინ არის მყიდველი. ეთითება თქვათ ოპერაციის ტიპი და ცხრილურ ნაწილში უკვე ივსება ინფორმაცია გასაყიდი პროდუქტის შესახებ. ეთითება ნუ ბინა, რომელი ბინა იქნება შესყიდული, ერთეული რაოდენობა, ფასი და კვადრატულობა. აქვე გვაქვს ასე ვთქვათ ავანსების ჩანართი, ვინაიდან სამშენებლოებისთვის საკმაოდ ისეთი აქტუალურია ეს ავანსების თემა და დოკუმენტებით აღრიცხვის მიხედვით შეგვიძლია ეს ავანსი მივაბათ რო კონკრეტულ რეალიზაციას და მარტივად მოახდინოთ შემდგომ რეალიზაციის დოკუმენტების გაფორმება. ასევე შესაძლებელი იქნება რომ პირველი ჭრილში დავადგინოთ თქვათ ეს გადახდის გრაფიკები როგორ გვინდა და შემდგომ უკვე ვაკონტროლოთ რეპორტების მიხედვით. ხო. იდეაში ეს იყო რისი ჩვენებაც მინდოდა მშენებლობის ნაწილზე. შეგვიძლია კითხვებზეც გადავიდეთ. თამარ, ახლა მე დავაკავებ და ძლიერ წაიკითხე. გამართლა. გადავიდეთ ხო შეკითხებზე? კი, გურამ, შენ გაგიშვა ხო ლაივზე? გადაგრთა ერთი წუთით. ხო, აი უკვე ჩანხარ. მე წაგიკითხო თუ შენ ბოლოსში წერია და შენ თავად წაიკითხავ კითხვებს როგორ შეიძლება. ნახო და თუ გამომრჩება ეგეთები მითხარი რომ დავუბრუნდე. კი ბატონო. მოგესალმებით ყველას. შეკითხების პასუხის გაცემით დავიწყოთ. მოდი პირველი შეკითხვა იყო. ესეთი ფორმა ორით გათვალისწინებული რაც იყო მაგას როგორ ავსებთ თავიდან. სავარაუდოდ შეკითხვის ავტორი გულისხმობს გამოშვების დოკუმენტის შევსება რომ მოხდა ფორმა 2-ის მეშვეობით, ფორმა 2-ის არა იგივე სმეტის მეშვეობით, ხარსაღრიცხვის მეშვეობით, ეს შევსება ხდება კონკრეტული მყიდველის შეკვეთის იგივე გეგმის საფუძველზე შექმნა გამოშვება და რეალიზაციის დოკუმენტით. თუ სწორად გავიგე კითხვა, შევსება ხდება მთლიანად ხარშთაღრიცხვის და არა კონკრეტული, ასე ვთქვათ, თვის ბოლოს არსებული ფორმა 2-ის მონაცემების. ხო, შემდეგი კითხვა. მოგესალმებით, ხარჯების გეგმიური მაჩვენებლების შეტანა რომ ხდება, ანალოგიურად შეიძლება შემოსავლების დაგეგმა მომავალში შემოსავლების თანხების ჭრილში. ეს კონკრეტული ვებინარი იყო შემოსავალი ხარჯების ანალიზზე პროექტების მიხედვით, რომელიც ითვალისწინებდა სამშენებლო სფეროს, ასე ვთქვათ, აღრიცხვიანობას. რაც შეეხება ფულადი სახსრების ბიუჯეტის შედგენას, ჩვენ გვაქვს ამ საშუალება, რომ დაიგეგმოს კონკრეტული, ასე ვთქვათ, ბიუჯეტი მომწოდებლების მიხედვით, მაგალითად და მყიდველების ჭრილში გადასახდელი თანხების შესახებ. ეს დეველოპერულ საქმიანობასთან რომ დავაკავშიროთ, შეგვიძლია შევადგინოთ გრაფიკი მყიდველების ხელშეკრულებებზე, რაც გვაძლევს საშუალებას გადასახდელი თანხა ვაკონტროლოთ თარიღების მიხედვით. აი ეს ინების რეალიზაციას ვინც აკეთებს დეველოპერული მხარე უკვე და არა კონსტრუქციის მხარე, ასეთი ტიპის კომპანიებისთვის გამოსაყენებელია უფრო პრაქტიკულად. რაც შეეხება ზოგადად ფულადი სახსრების ბიუჯეტი, ამ ეტაპზე მსგავსი ტიპის ფუნქციონალი არ არის. ფულადი სახსრების იმ ნაწილის ბიუჯეტი შეგიძლიათ გააკეთოთ, სალსახად ბიუჯეტი არ ქვია ამას, უფრო დაგეგმილი შემოსავლებია თარიღების მიხედვით მყიდველების მიერ შეძენილი ბინების ჭრილში. სასაწყობო სისტემაზე რომ ვისაუბროთ, სამშენებლო მასალის შესყიდვის აღრიცხვიანობა. ეს საკმაოდ ვრცელი თემა, აქ შეგვიძლია მოკლედ გითხრათ, რომ შესყიდვა ხდება როგორც ზედნადების საფუძველზე, მიღებული სასაქონლო ზედნადების საფუძველზე, ასევე შესყიდვა იმპორტით. ასევე შეიძლება მექანიკურად შეიქმნას შესყიდვის დოკუმენტი, შესყიდვის აქტის საფუძველზე თუნდაც პროგრამაში რომ შევიყვანოთ ინფორმაცია და დავბეჭდოთ ხელმოსაწერი დოკუმენტის, იგივე შესყიდვის აქტი,
ხოლო რაც შეეხება სასაწყობე ოპერაციებს, შეგვიძლია გადაადგილებები გავაკეთოთ ძირითადი საწყობი და მაგალითად კონკრეტული პროექტისთვის განსაზღვრულ საწყობზე, სადაც განთავსებულია მშენებლობა, გადაადგილება გაკეთდეს და შემდგომ დაფიქსირდეს ამ გადაადგილებული საქონლის ხარჯვა, როდესაც დადგება უკვე ფაქტი იგივე ფორმაურის გაფორმების მომენტში. ასევე შეიძლება გადაადგილებების ავტორიზაცია მოხდეს იუზერების მიერ, მიმღების საწყობის პასუხისმგებელმა პირმა დაადასტუროს საქონლის მიღება ფიზიკურად, ნამდვილად მიუვიდა თუ არა ის საქონელი, რაც დაფიქსირებულია ზედნადებში. და ამის შემდგომ აისახოს ბუღალტრული გატარება. ასევე შესაძლებელია შეკვეთა გააკეთოს ერთმა საწყობმა მეორე საწყობის წარმომადგენელთან და ეს შეკვეთა პროგრამულად, ესე ვთქვათ, გაიწეროს იმ საქონლის კოდებით, რისი გადაადგილებას სჭირდება. საწყობე თემა საკმაოდ ვრცელი თემაა. კონკრეტული რაიმე შეკითხვა თუ გაქვთ, ამაზე შეგვიძლია კიდევ დამატებით იპასუხოთ. ფაქტიური მონაცემები კონკრეტული დოკუმენტებში შემოსავალ ხარჯების ანალიტიკის მითითებით ხდება. ხდება? შემოსავალ ხარჯების ანალიტიკის მითითებით არ ხდება ფაქტობრივი დოკუმენტები. ფაქტობრივი მონაცემები შეიყვანება ამ შემთხვევაში, თუ სწორად მესმის ეს ჩანაწერი, შეკითხვა. გამოშვების დოკუმენტი პროგრამაში რაც არის, ეს არის ფაქტობრივი მონაცემების შეყვანის, ესე ვთქვათ, ფორმა. აქ შეგვყავს ყოველთვიურად ფორმა 2-ის მიხედვით გახარჯული მასალების ჩამონათვალი რაოდენობა, ესე ვთქვათ, გაცემული პირდაპირი ხელფასი და პირდაპირი სხვა ხარჯები. ეს არის ფაქტობრივი მონაცემები. ფაქტობრივი მონაცემების გეგმასთან შესადარისობა კიდევ ხდება მყიდველის შეკვეთის დოკუმენტით, რომელიც პროექტის, ესე ვთქვათ, ბმას აკეთებს გამოშვების დოკუმენტთან. პროექტი არის შემოსავალ ხარჯების ანალიტიკა. პროექტი იგივე გეგმაა. გეგმა არის შემოსავალ ხარჯების ანალიტიკა და ფაქტი არის უკვე გამოშვების დოკუმენტი, რომელიც ავტომატურად შედარდება გეგმასთან. ხო, მგონი, სწორად გავიგე ეს კითხვა. შემდეგი შეკითხვა არის ფილიალების მიხედვით აღრიცხვა, როცა ხდება მაშინაც შესაძლებელია ასე, რა თქმა უნდა. ფილიალი ამ შემთხვევაში ცალკე ბიზნეს ერთეული არის და გამოყოფს ერთმანეთისგან ყველა პროცესს. შეიძლება თითოეული პროექტი ცალკე ფილიალადაც აღირიცხოს, გააჩნია რამდენად გამიჯნული არის პროექტები ერთმანეთისგან. თუ დაუშვათ კონკრეტულ ფილიალს, იგივე პროექტს ცალკე აქვს საბანკო ანგარიში, ცალკე ბალანსი გჭირდება, მოგებაზარალი cash flow, ყველაფერი თუ გამიჯნული აქვს ერთ ფილიალს მეორისგან, მაშინ შეგვიძლია ფილიალი დავამატოთ და კონკრეტული ფილიალი იყოს პროექტი. ან შეიძლება რომ ფილიალებადაც იყოს დაყოფილი და თითოეული ფილიალი იყოს დაყოფილი რამდენიმე პროექტად სამშენებლო პროექტებს გულისხმობ ამ შემთხვევაში უკანასკნელში. შესაძლებელი არის. პროექტის ქვეპროექტები არის შემოსავალ ხარჯების ანალიტიკის სტრუქტურა, იგივე იერარქია, რომელიც გამოტანილი არის, ასე ვთქვათ, შემდეგი ფორმით, მაგალითის სახით გითხრათ. პროექტი შეიძლება იყოს შავი каркаსი კონკრეტული მშენებლობის, ასევე A ბლოკი მაგალითად ცალკე პროექტი იყოს, B ბლოკი ცალკე იყოს და კონკრეტული მისამართი იყოს გამაერთიანებელი პროექტი. იგივე, ასე ვთქვათ, კონკრეტული მშენებლობის ადგილი, სადაც რამდენიმე ბლოკი ერთად შენდება და ერთიანი პროექტი არის კომპანიისთვის, თუმცა კონკრეტული ერთი მშენებლობის ხარჯები ცალკე უნდა აღერიცხოს, მეორე შენობის ცალკე აღერიცხოს. ეს მე პირველი A შენობა და B შენობა არის ქვეპროექტები და პირველი შენობა, პირველი, ესე ვთქვათ, დიდი პროექტი, რომელიც აჯამებს ამ ორივეს, არის სამშენებლო, ესე ვთქვათ, დიდი პროექტი, რომელიც ჯამში გვაჩვენებს ხარჯებს. რაც შეეხება როგორ გავაკეთოთ ტექნიკურად შემოსავალ ხარჯების ანალიტიკას მაუსით, თუ ესე ვთქვათ, თავავლებთ ესე და გადავიტანთ მეორე ანალიტიკაზე, ავტომატურად დაიქვემდებარება ამ ისეთ დაქვემდებარებული სტრუქტურა, შეგვიძლია შევქნათ, რომ
შეგვიძლია მართოთ ჩვენი მაუსით ის პროექტები და გადაადგილება ვაკეთოთ ერთი პროექტიდან მეორე პროექტში. ეს ტექნიკურად ესე შეგვიძლია გააკეთოთ. ქვე პროექტი ეგ გამოდის. RS-ის მიბმა როგორ ხდება? RS პორტალისთვის საჭიროა გახსნათ ადმინისტრირების მოდული, შეხვიდეთ RS-ის, ასე ვთქვათ, ქვე მოდულში, ქვე კატეგორიაში და შეიყვანოთ RS-ზე არსებული სერვისის მომხმარებლის იუზერი და პაროლი. დაკავშირება ორი გზით შეიძლება, ერთი კომპანიისთვისში, მეორე ვარიანტი არის იუზერების, პროგრამის იუზერების მიხედვით. ამაზე დეტალები ალბათ შეგვიძლია შემდგომ ან კონკრეტულად კონექტის მეშვეობით გაჩვენოთ თუ გვირდებათ არსებულ კლიენტს. ამ ფუნქციონალის გამოყენებისთვის საჭიროა მარაგებში გავააქტიუროთ მარაგებში წარმოება, ასევე სპეციფიკაციებს რა კუთხით ვიყენებთ. ამ ფუნქციონალის გამოყენებისთვის აუცილებლად უნდა იყოს გააქტიურებული წარმოება. შენობა თვითონ წარმოება არის და ეს მოდული, რა თქმა უნდა, პროგრამაში საჭიროა. რაც შეეხება სპეციფიკაციებს, ეს არის რეცეპტი. კონკრეტული სამუშაო შეიძლება შედგებოდეს როგორც მასალის დანახარჯის, ასევე გაწეული შრომისაგან. როგორც სტრუქტურა ვნახეთ ამ სამუშაოების, თითოეული სამუშაო უნდა აერთიანებდეს მასალის სხვა ხარჯისა და ხელფასის ტიპის სხვადასხვა ნომენკლატურებს რეცეპტის ფორმით. და ეს სპეციფიკაცია არის რეცეპტი, სადაც გაწერილი არის რაოდენობები კონკრეტული მაგალითისთვის ავიღოთ ლესვის სამუშაოები. ლესვის სამუშაოები გაწერილი გვაქვს, რომ 100 კვადრატისთვის უნდა დამეხარჯოს, პირობითად ავიღოთ 50 კილოგრამის საღებავი, ასლარიანი შრომა დაუშვათ, სხვა ხარჯი შეიძლება დამატებითი ხარჯი რაიმე კიდევ და ანუ ეს 100 კვადრატისთვის თუ მაქვს დაანგარიშებული და მიუთითე კონკრეტული ფორმაურის გაფორმების დროს 1000 კვადრატი ავტომატურად პროპორციულად აიღებს იმ ხარჯებსაც, რაც რეცეპტში მაქვს მითითებული. ეს რეცეპტი გვეხმარება იმაში, რომ ყოველ ჯერზე ეს დასახელებები კი არ შევიყავთ და რაოდენობები როდ შევსება უთხრა იმის მიხედვით რა რაოდენობაც მაქვს მიღებული ჯამური სამუშაო და პროპორციულად დამიანგარიშოს გახარჯული ნედლეული და სხვა ხარჯები. რა თქმა უნდა ეს რაოდენობები შეიძლება ხშირად ცვალებადი იყოს, რაცაც არ დაემთხვეს, მაგრამ დასახელებების არჩევას მაინც გაგიმარტივებთ თუ რაოდენობები ცვალებადია, იმიტომ რომ დასახელებაში ხა ლესვაში დაუშვათ ცემენტი რო გჭირდება და ქვიშა და ისეთი სხვადასხვა შემადგენელი ელემენტები და ინგრედიენტების დასახელებები ძირითადად უცვლელია. შეიძლება ყველაზე ხშირად რაოდენობა, რომელიც გაიხარჯა და ეგეც კი შეიძლება იგივე დარჩეს, რაც გეგმაში გვაქვს. ხო, შემდეგი კითხვა. RS-ის როლზე რომ ისაუბროთ, როგორ ხდება კოდების მიმიჭებაზეც მაინტერესებს. RS-ის როლზე ну თქვი უკვე როგორ ხდება დაკავშირება RS-თან. შესყიდვის მომენტში შეგვიძლია რომ კონკრეტულ საქონელს RS-იდან ამოვაღებინოთ დასახელება და ავტომატურად იმ დასახელებით დაემატოს ბაზაში რა დასახელებაც RS-ზე არის, ასევე შეიძლება ჩვენ დავამატოთ დასახელება, მივანიჭოთ კოდი და RS-იდან მიღებული დასახელება მოწოდებლის ჭრილში დაუყენოთ შესაბამისობაში ჩვენს შექმნილ დასახელებას, რათა იგივე მოწოდებლისგან მეორედ რომ მივიღო იგივე დასახელებით ავტომატურად იპოვოს ჩემი ნომენკლატურა პროგრამაში რაც მაქვს და არჩევა გააკეთოს პროგრამამ. ჩემით აღარ ჩავერიო ხელით და ავტომატიზაცია ამ კუთხითაც შედგება. ანუ იმახსოვრებს ერთხელ, ასე ვთქვათ, შედგენილ კავშირს პროგრამის ნომენკლატურასა და RS-ის ნომენკლატურას შორის მომწოდებლების ჭრილში, რა თქმა უნდა. კოდების მინიჭება ამ შემთხვევაში არტიკულები იყო მინიჭებული ნომენკლატურებზე, სავარაუდოდ ეგეც გაინტერესებთ, ხელით ხდება არტიკულის მინიჭება და პროგრამული კოდი, კიდე მეორე კოდის ველი რაც არის, ეს არის ავტომატურად გენერირებული კოდი. რამდენიმე პროექტის შემთხვევაში ცალ-ცალკე პროექტების აღრიცხვა თუ შეიძლება. რამდენიმე პროექტის ხო, ну
ბაზაში შეგიძლიათ ერთ კომპანიაში რამდენიმე პროექტი გქონდეს, რა თქმა უნდა, არის შესაძლებელი ესეთი რაღაც. ერთმანეთთან დამოუკიდებლად იქნება თითოეულის გეგმა, ერთმანეთში არაგერევათ, არაიდება პროგრამულად გამოშვების დოკუმენტები, რა თქმა უნდა, თითოეულ პროექტს თავისი ექნება. გამოშვების დოკუმენტს რო ახსენებ, ეს არის უკვე ფორმა 2. რეალურად შემსრულებლები, რასაც აფორმებენ ყოველი თვის ბოლოს, ეს არის გამოშვების დოკუმენტი. და ყოველი პროექტისთვის ცალკე გაფორმდება შენებლობის პასუხისმგებელი პირისგან მიღებული ინფორმაციის მიხედვით. გრაფიკის დადგენა როგორ ხდება? გრაფიკის დადგენაში გადახდა მყიდველის გადახდის გრაფიკის გულისხმობთ დიდი ალბათობით. შეგვიძლია მყიდველი გავხსნათ, ხელშეკრულება ჩავურთოთ, ხელშეკრულების მიხედვით აღრიცხვიანობა და თითოეულ ხელშეკრულებაზე გადახდის გრაფიკის არამი მონიშნოთ და დავამატოთ თარიღები, შესაბამისი გადასახდელი თანხებით. შეგვიძლია შევსება გავაკეთოთ ხელი, თითოეული თარიღი ჩავწეროთ, ასე ვთქვათ, თანხასთან ერთად, ასევე შევსება გავაკეთოთ ჯამური თანხა მიუთითოთ და პერიოდი მიუთითოთ, რა პერიოდულობას უნდა ჰქონდეს, ასე ვთქვათ, ჩვენს გრაფიკს. ყოველთვიურად იყოს რაღაც რიცხვი დაუშვათ და ჯამური პერიოდი იყოს 1 წელი და ავტომატურად გადაანაწილოს ჯამურად მითითებული თანხა 1 წელზე შესაბამისი თარიღების მიხედვით. ასევე შეიძლება ექსელიდან შეიტვირთოს ეს გრაფიკი, სხვადასხვა ვარიანტია გრაფიკის შედგენის. დაჩნია, როგორი ვარიანტი იქნება კონკრეტულ შემთხვევაში კომფორტული. პროექტის და ფაქტობრივის შედარებას თუ აკეთებს ბალანსი, რა თქმა უნდა, ეს ამას ემსახურებოდა ზუსტად ეს ვებინარი, რომ ფუნქციონალი არის ბალანსში, რომელიც ფაქტობრივ განახარჯებს ადარებს გეგმიურ ღირებულებას პროექტისას, გეგმიურ ხარჯებს, და ეს შედარება როგორ გავაკეთოთ, შეხვედრის ჩანაწერში ნახოთ, თუ გვიან შემოგვიერთდით. შემთხვევაში ეს მსმენელი ალბათ გვიან შემოვიდა შეხვედრას ვებინარს. ვებინარის ჩანაწერს თუ გამოგვიგზავნით, ჩანაწერი იქნება, რა თქმა უნდა, ამას ბალანსის სკვერზე, ან არ ვიცი, მარიამს ბალანსის სკვერზე იქნება ხო ვებინარი? კი, ბალანსის სკვერზეც იქნება და YouTube არხზეც, და თუ დარეგისტრირებული იყავით, მეილზეც გამოგვიგზავნით აუცილებლად. ყველგან ხო, ამ პროგრამის ყიდვა სად ხდება? პროგრამის ყიდვა შეგიძლიათ Digitron-ში. Digitron-ი არის, ასე ვთქვათ, ბალანსის გუნდი, ვიდეოს ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, პარტნიორი კომპანია, რომელიც ამ შემთხვევაში ბალანსის დანერგებს და სხვადასხვა ტექნიკურ გადაწყვეტებს სთავაზობს მომხმარებლებს. ამ ვებინარს რო გამოყვეთ, ვთქვათ, ალბათ ნახავთ კიდევაც, რომელი კომპანია და როგორ მოგვაგნოთ და რომ საკონტაქტოსაც აუცილებლად მიაგნეთ ჩვენს გვერდზე, იგივე Facebook გვერდზე, და აქაც შეგვიძლია მოგაწოდოთ მეილზე ინფორმაცია. პროგრამის განახლება რამდენ ხანში ერთხელ ხდება, ფასიანია თუ არა? ხო, აქ უკვე კონკრეტული ვარიანტები შეგვიძლია განეხილოთ. განახლება შეგვიძლია, შეიძლება უფასო იყოს იმ შემთხვევაში, თუ cloud ვერსიით სარგებლობთ, და ფასიანი არის იმ შემთხვევაში, მხარდაჭერა და განახლება ფა ერთიანი ტარიფი არის, როცა on-premise ვარიანტი გაქვთ აღებული, ან ლიცენზია შეძენილი გაქვთ თქვენს კომპიუტერზე, გაქვთ დაინსტალირებული, ან თქვენთან სერვერზე, ამ შემთხვევაში არის ფასიანი. მეორე ვარიანტი შემთხვევაში, როცა cloud-ის ვერსიას იყენებთ, ან ყოველთვიური საბონენტო ტიპის გადახდებს აკეთებთ, ამ შემთხვევაში განახლებაში ცალკე გადასახადი არ აქვთ. RSC აღრიცხული ხარჯების ავტომატური პორტირება თუ არის შესაძლებელი და მასალებს პროგრამა თუ ანიჭებს უნიკალურ კოდებს? რა თქმა უნდა, ანიჭებს უნიკალურ კოდებს, ამაზე წინა კითხვებში უკვე ვისაუბრე. უნიკალურ კოდებს ავტომატურად ანიჭებს, მაგრამ და მეორეველი გვაქვს კიდე კოდი, სადაც ჩვენი კოდებით შეგვიძლია მივანიჭოთ. ეგეც შეგვიძლია, რომ უნიკალური გქონდეს და არ დაადუბლიროს ჩვენს მიერ მითითებული კოდს. ხო, ხარჯების პორტირება RSC თუ ხარჯად გვაქვს მიღებული, მაგალითად საკანცელარიო შესყიდვებს თუ გულისხმობთ, აქ საკანცელარიო ზედნადები რაც იქნება მოსული, შეგვიძლია ერთ კონკრეტულ ნომენკლატურაზე
გავუშვათ ერთ ხარჯზე, დავამახსოვრებინოთ ეს პროგრამას და ავტომატურად ყოველი შესყიდვის დროს იგივე მომწოდებლისგან ისევ იგივე ხარჯის ანგარიშზე აღირიცხება ავტომატურად. Time-sheet-ების აღრიცხვა თუ ხდება. Time-sheet-ები კონკრეტულად შესაძლებელია ბევრი ვარიანტი იყოს time-sheet-ების, მაგრამ ერთ-ერთი ვარიანტი, ასე ვთქვათ, შესრულებული სამუშაოს აღრიცხვის რაც გვაქვს, შეგვიძლია ასე ვთქვათ, ბალანსის ფუნქციონალში აღიხსნათ, როგორ არის. შეკავთ თანამშრომელი, შეკავთ კონკრეტული სამუშაო, რომელსაც დადგენილი აქვს ტარიფი. ასევე შეკავთ ამ სამუშაოს ზომის ერთეულის მიხედვით რიცხვი, ასე ვთქვათ, ეს ზომის ერთეული შეიძლება იყოს მაგალითად საათი, შეიძლება იყოს შესრულებული სამუშაოდან გამომდინარე კვადრატობაც შეიძლება იყოს, აი ბრიგადების შემთხვევაში რამდენი კვადრატი ასე ვთქვათ მიწა დაამუშავა, ან ვენახი ასე ვთქვათ ვენახში იმუშავა რამდენ კვადრატულზე და ასე შემდეგ. ამ სხვადასხვა ზომის ერთეულის მიხედვით შეგიძლიათ დაადგინოთ ტარიფი და კონკრეტულად მითებული ასე ვთქვათ ნამუშევარი საათის ან კვადრატობების მიხედვით გადაიანგარიშებს ტარიფზე გადამრავლებით თანამშრომლის ხელფას. ესეთი ვარიანტი ამჟამად დევს პროგრამაში შესრულებული სამუშაოს აღრიცხვა, ესე ქვია დოკუმენტს. შემდეგი პროგრამის ფასი რომ გითხრათ, ხო, ნუ ფასი ცოტა ისეთია, ამ შემთხვევაში რთულია კონკრეტული ფასის თქმა, რადგან ინდივიდუალურია და შეგვიძლია ლიცენზიების ფასები გითხრათ. ლიცენზიის ერთი on-premise ლიცენზიის ფასი არის 1390 ლარი DFG-ს ჩათვლით და თუ cloud ვერსიას ავიღებთ სააბონენტოს ყოველთვიურად 79 ლარი. ეს არის სრულუფლებიანი ლიცენზიები. იდეაში ამ ფასებზე უფრო მეტი დეტალი იქნება საინტერესო ალბათ, იმიტომ რომ ინდივიდუალურია. მე გეუბნებით ახლა მაქსიმალური ფუნქციის მქონე პროგრამის ღირებულებას. არის ასევე შოპის და პოსის ლიცენზიები მარკეტებისთვის და სხვადასხვა ტიპის იუზერებისთვის, რომელსაც არ ჭირდება თუნდაც ბუღალტერიის უფლება და ჭირდება შესყიდვა, გაყიდვა, საწყობის ოპერაციები. აქ უკვე უფრო დაბალია ღირებულება. ამიტომაც ჯობია ან დაგვეკონტაქტოთ, ან ჩვენ საიტზე balance.gz-ზე ნახოთ დეტალური ინფორმაცია ფასების შესახებ. და შემდგომ მოგმართოთ თუ რაიმე დამატებითი კითხვა გექნებათ და ინდივიდუალურად გავვლით თქვენი кейსიდან გამომდინარე. მე მგონი აღარ არის კიდევ კითხვა გამოჩნდა. მანუალი თუ არსებობს? ბალანსის ტრენინგები არსებობს, ოღონდ ძველი ვერსია იყო, პროგრამის ძველ ვერსიაზე არის ეს ტრენინგები ჩაწერილი. YouTube-ზე შეგიძლიათ ნახოთ. ძველი ვერსია შეიცვალა ვიზუალურად, თუმცა დაახლოებით ფუნქციები მსგავსად არის, ანუ ესეთი ცვლილებები არ არის, რომ დავუშვათ ვერ გაიგოთ ახალ ფუნქციონალში რა როგორ გააკეთოთ. დაგეხმარებათ ეს ვიდეოები აუცილებლად. ასევე შეგვიძლია ინსტრუქციები შემოგთავაზოთ, რომელიც საიტზეც გვიდევს, ჩვენ საიტზე, და ასევე თუ რაიმე დამატებითი კითხვა გაგიჩნდებათ კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ მოგმართოთ და ინდივიდუალურად გავავლით რა სახის ინსტრუქციას დაგჭირდებათ იმის მიხედვით. ერთიანი ესე ვთქვათ მანუალი, რომელიც მორგებულია სრულ ფუნქციონალზე, არ არსებობს, იმიტომ რომ ბალანსი განახლებადი, ხშირად განახლებადისო ხდია და ძალიან ხშირად ახალი ფუნქციონალი ემატება. ამიტომ ესე ვთქვათ ერთი შეკრული ფუნქციონალის დაწერა, რომელიც ყველა დროში მაგალითად წელსაც და მომავალშიც იგივე იქნება, შეუძლებელია სწრაფად ხდება განახლება, ახალი ფუნქციების ჩამატება. ამიტომაც ყოველ ფუნქციაზე გვაქვს ცალკე აღწერილობა და ცალკე ესე ვთქვათ დამხმარე სახელმძღვანელოები, გარკვეული ესე ვთქვათ ფაილების სახით. შეგვიძლია რომელიმე მათგანი გაწოდოთ თუ კონკრეტული თემა დაგაინტერესებთ. ხო, მე მგონი ამოვწურეთ კითხვები, ხო? კი, გურა, მგონი აღარ არის კითხვები. ალბათ შეგვიძლია რომ დავასრულოთ უკვე. ერთი ორი წამით დავალოდოთ და დავასრულოთ მაშინ. ალბათ
დაგემშვიდობებით. ნებისმიერი კითხვისთვის, ანუ ჩვენ ახლა გამოგიგზავნით ჩანაწერს აუცილებლად ამ ვებინარის და შეგიძლიათ იქვე საკონტაქტო ინფორმაციასაც მოგაწვდით მეილზე, ვინც დარეგისტრირებული იყავით, ან ჩატში შეგიძლიათ დაგვიტოვოთ თქვენი მეილი და ჩვენ საკონტაქტო ინფორმაციასაც და ჩანაწერსაც იქ მოგაწვდით, თუ რაიმე სხვა კითხვა გაგიჩნდათ დამატებით. აუცილებლად გავიაროთ ყველაფერი. ამ ეტაპზე დავასრულოთ მაშინ გურამ კი ბატონო, ახლამდე სამატებს გისურვებთ და თუ რაიმე ისეთი კითხვა გაქვთ, რომელიც ინდივიდუალურია, შეგიძლიათ ასე თქვა ცალკე დაგვეკონტაქტოთ, ჯობია თქვენი кейსი განვიხილოთ კონკრეტული, იმიტომ რომ ზოგადი პასუხი შეიძლება არ იყოს დამაკმაყოფილებელი არსებული კითხვებიდან გამომდინარე. ნახვამდის. ნახვამდის. ნახვამდის.